ლენინმა კი იპოვა თავისი ადგილი მავზოლეუმში, მაგრამ ეს სტალინის აჩრდილია, რომელიც თავს დასტრიალებს დღევანდელ რუსულ პოლიტიკას. ამის შესახებ წერს ამერიკული გაზეთი USA Today, რომელმაც რუსეთში სტალინის კულტის აღორძინებას ვრცელი სტატია მიუძღვნა. ამერიკელი პოლიტიკოსების ნაწილისთვის სტალინის სახელის რეაბილიტაცია ამერიკულ-რუსული ურთიერთობების გადატვირთვის ცუდი ნიშანია, რაც რუსულ საგარეო პოლიტიკაში საბჭოთა იმპერიალიზმისა და ავტორიტარიზმის აღორძინება შეუწყობს ხელს. ამის ნათელი მაგალითი გასული წლის რუსეთ-საქართველოს ომი გახდა, რომელმაც ნათლად აჩვენა, რომ რატომ ესაჭიროება შეერთებულ შტატებს ნატოს გაფართოება. სარაკეტო ფარი ევროპაში და უფრო მკაცრი პოლიტიკა მოსკოვის მიმართ. კიდევ რამდენიმე თაობა უნდა შეიცვალოს, სანამ ამერიკა რუსეთის ურთიერთობიდან სტალინის აჩრდილი გაქრება. ბევრი რამ იყო მასში ისეთი, რაც ადამიანურ